პრეზიდენტმა დაამთავრა ბელი შენობის გახსნისას მოსალოდნელ საფრთხეზე ორი კვირის წინ თავად გააკეთა განცხადება, თუმცა იქვე საგანგებოდ ახალი პარლამენტის მშენებლობისთვის წმინდა გიორგის ორდენი გადასცა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ რამაზ ნიკოლაიშვილს. სააკაშვილი ახალ შენობაში 26 მაისს ჩაფხუტით შევიდა და ის დეპუტატებს უსახსოვრა. სკეპტიკოსებს, ვინც რეკორდულ დროში აშენებული შენობის სიმყარეს ეჭქვეს აყენებდა, ორი კვირის წინ სააკაშვილმა ჩასაფრებული ადამიანები უწოდა. არ არის გამორიცხული, ახალი პარლამენტის შენობა სახურავი გადაეხადოს და წყალით ჩავიდეს. განაცხადა პრეზიდენტმა და ამას მშენებლობისთვის თამდევი პროცესი უწოდა. ეს შენობა კიდევ ერთი თვალსაზრისით წარმოადგენს თანამედროვე საქართველოს მეტაფორას. როგორც ხედავთ, ამ დიდი სამუშაოს მიუხედავად, რომელიც უკანასკნელი თვეების განმავლობაში მისასაშენებლად შესრულდა, როგორც დაგვიდით, სასწაული მოახდინეს და დაამთავრეს საქართველოს დარბაზი და მინდა აქვე ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, წყალით ჩამოაუცილებლად, მათთვის ვინ ჩასაფრებულია, მინდა უთხრა. აუცილებლად შეიძლება რაღაცა ნაწილი სახურავის ქარმა წაიღოს კიდევაც. ეს აუცილებლად მოხდება, როცა ახალ შენობას აშენებ. ყოველთვის მას შეიძლება ასეთ რაღაც მოყვეს.